ოკუპანტები ლომისის წმ.და გიორგის სახელობის ეკლესიაში გუშინ გამოჩნდნენ. კადრები ტაძარში სალოცავად დასულმა მოქალაქემ გადაიღო. სპეციალური ტექნიკით აღჭურვილი რუსული საპატრულო ჯგუფი უპრობლემოდ გადაადგილდება და საფრენი აპარატით იღებს საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიას. ეს კადრები გუშინ დაახლოებით შუადღისთვის არის გადაღებული. კადრებში ნათლად ჩანს რუსი ოკუპანტები, მესაზღვრეები ეგრეთ წოდებული, რომლებიც გადმოსულები არიან საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე და ახორციელებენ სხვადასხვა სახის სამუშაოებს. დრონი გააფრინეს და აკვირდებოდნენ იქ ირგული მიმდებარე საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიას უდაური კობის გზის მონაკვეთს, ასევე გარკვეული დანადგარები ჰქონდათ. სამხრეთ ოსეთის საოკუპაციო რეჟიმის გაცხადებული გეგმის თანახმად ლომისის წმინდა გიორგის ტერიტორია სრულიად ოკუპანტების კონტროლ ქვეშ ექცევა. ამაზე ანტისაოკუპაციო მოძრაობა უკვე თვეებია საუბრობს, მაგრამ საქართველოს მთავრობას პრევენციისთვის არაფერი გაუკეთებია. ლომისა შედის იმ ახალი საოკუპაციო გეგმის ფარგლებში, რომელზეც ჩვენ საუბრობთ უკვე 2 წელიწადია. ეს გეგმა უკვე დამტკიცებული არის საოკუპაციო რეჟიმის მიერ, რომელიც მოიცავს 208 კვადრატულ კილომეტრს დაწყებული ზემურაჯიდან დამთავრებული თრუსოს ხეობით, ასე რომ ფიქრობ ეს ძალიან საგანგაშო და სახიფათო სიგნალია. ლომისის ქედი სტრატეგიულადაც მნიშვნელოვანია. ამ წერტილიდან შესაძლებელია ორი ქსნისა და არაგვის ხეობების გაკონტროლება. ამას მოყვება შეფარული მომენტი, სრულიად სამხედრო მომენტი და მის მდებარეობას თუ გავითვალისწინებთ, იქედან მთლიანად კონტროლდება სამხედრო გზა, რომელიც შემოდის ლარსის მხრიდან და შემდეგ მოდის თბილისისკენ. თუ დავაპარალელებთ იმასაც, რომ გზა, რომელიც არის აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტობანი, ვხედავთ, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებთან ყველაზე ახლოა და ამ ავტობანის პრობლემების შექმნა და ჩაკვეთვა შესაძლებელი. ანუ რუსები პირდაპირ აკეთებენ მინიშნებას იმისა, რომ ყველაფერი ეს არის მათ სამხედრო ინტერესებში. ამ წერტილის დაკავებით ოკუპანტებს შესაძლებლობა ექნებათ გააკონტროლონ საქართველოს სამხედრო გზის დიდი ნაწილი. ლეთიდან მოჩანს ფაქტიურად და სერპატინი, რომელიც გუდაურზე მიმავალი გზა არის, იქიდან ჩანს ეს კედი მთლიანად. რა შეეხება პოლიტიკას და რა შეეხება იმას, თუ რა პოზიცია უჭირავს საქართველოს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, სანამ მეტყვირო, რაც გინდა გააკეთე, ჩვენ არაფერზე პასუხს არ გაგცემთ. მივიღოთ ესეთ შედეგს ყოველთვის, ეს არ არის, რა თქმა უნდა, ქართული პასუხი. სანამ ქართული პასუხი არ იქნება და სანამ არ გაეყრებიან იქიდან, მათ ექნებათ ყოველთვის მცდელობა, რომ სტრატეგიულად მონგებიანი პოზიცია დაიკავონ. საქართველოს საზღვრები რომ სრულიად დაუცველი და უკონტროლოა, ამას ბოლო პერიოდში მომხდარი სხვა ფაქტებიც ადასტურებს. ადგილობრივები გვიყვებიან, რომ სოფელ კირბალში გორიდან ტაქსით ჩავიდა რუსულად მოსაუბრე პირი. ავიდა სოფლის სალოცავზე, რომელსაც ახლა ოკუპანტები აკონტროლებენ. იქ კი უცხო პირები უცდიდნენ. ეს არის ლომისაიო. ოი, მინდა ასურაიო, გაჩერდით აქა თქვენო. ტაქსისთვის ფული გადაუხდია. ამ ვიღაცასა წმებსებსაც უთხრათ, დაგიჭერე სადმე დიხარ ვინახა, რომ რუსულად დალაპარაკებია. არც სიმათ სიტყვებს არ დაემორჩილა და წავიდა, რომ ავიდნენ იქა უცხეროდნენ და ვიღაცები დახვდნენ, ორი კაცი თუ სამი კაცი. რუსები იყვნენ სავარაუდოდ? აბა, სხვა ვინ იქნებოდა? აკრძალული გოხი ხასულაი, ვერა ვართ. ვიღაცა რომ ავიდეს და დაიჭირონ იმათ და მიხარდ ეგრევე. კირბალთან მდებარე ლომისის სალოცავის კარი ადგილობრივებისთვის აჭედილია. საქართველოს მოქალაქეებს იქ მიახლოება არ შეუძლიათ. ხშირი არის გატაცებები? კი, კი. შიში ვართ, აბა მარა ვართ, კაცო, მარა ვართ. აბა 100 მეტრაში როგორ გახვიდე ქართველი ადამიანი, შენ მიწაწყალი, აბა რა, აბა რა სიცოცხლეა ის. სამი სალოცავი გვაქვს. ვერაც ვერავდივაც ვერ შეგანა. აა და კადილიან ზაღლი ხამთან გაიქცები, ზაღლგან მოუშვები. სიმაში ჰაიდა სამყანე. აი ეს ცხოვრება არის, ეს ცხოვრება არის. ტეში ვერავდივართ. შეშამოქონდა ხოლმე, ფიჩი მოქონდა ახლა. ოკუპანტები დღითი დღე წინ მოიწევენ, მათ უკვე დაიწყეს სტრატეგიული წერტილებისა და სიმაღლეების დაკავება. სავარაუდოდ მარტივად განხორციელდება დაანონსებული გეგმაც, რომლის თანახმადაც 208 კვადრატული კილომეტრი საქართველოს ტერიტორია, რომელიც ქვეყანას ომის შედეგად არ დაუკარგავს ოკუპანტების კონტროლის ქვეშ უნდა გადავიდეს. საქართველოს მთავრობა ამ პროცესს ხელს არაფრით არ უშლის.